Modi, ჩვენ საუბარში ჩავთოთ კიდევ ერთი ყოფილი ფეხბურთელი ლევან ყენია, რომელიც ახლა ჩაგურთება პირდაპირ გერმანიიდან და ისიც ჩვენთან ერთად არის და აი ეხლა ერთად გავაგზავნოთ აი ეს დისკუსია ქართულ ფეხბურთზე. Მივესალმოთ ლევანს, ლევან მოგესალმებით სტუდიიდან საფეხბურთო ტაიმაუტი, ვლადიმერ გუცეევი, გიორგი კიკნაძე არიან. მოგესალმები ლევან სტუდიაში. გამარჯობათ, მოგესალმებით. როგორ ხართ? Თავად როგორ ხართ, ეს უფრო გვაინტერესებს, ჩვენ არ ვართ მოსაკითხი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენ ხართ მონატრებული ქართული გულშემატკივრებისთვის და ჩაერთეთ ჩვენთან საუბარში და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ასეთ შეკითხვას დაგისვამთ. სად ხართ ახლა, რა საქმიანობთ და როგორია თქვენი საფეხბურთო ცხოვრება აი ამ ეტაპზე? გერმანიაში ვარ, აქ ცხოვრობ ოჯახთან ერთად, კერძოდ გელზენკირხენში. Ფეხბურთს დავანებე თავი რაც კორონა დაიწყო, იმის შემდეგ აღარ მითამაშია და ვარ სამწვრთნელო საქმიანობაში. Ვარ დამხმარე მწვრთნელი რანგით მეოთხე ლიგაში KFC უდინგენში. ზაფხულიდან მუშაობ, უკვე დავიწყე მუშაობა და გამოცდილებას ვიღებ, ასე რომ ვთქვათ. Ცოტა ადრე ხომ არ დაიწყეთ მწვრთნელობა, ხო არ შეიძლება და კიდევ გეფიქრათ? Კარიერის გაგრძელებაზე, ფეხბურთელის კარიერის გაგრძელებაზე. კი, შეიძლებოდა, მაგრამ უკვე ისეთ მდგომარეობამდე მივედი, ტრავმები, შემდეგ კორონა დაიწყო, რომ გადავწყვიტე, რომ უკვე ჩემი ძალების სამწმელო საქმიანობაში მესინჯა, იმიტომ რომ ბოლო 4-5 წელია ძალიან მაწუხებს ტრავმები და se გადავწყვიტე რომ ესე ჯობია. ლევან და თავიდანვე ჩაფიქრებული ქონდათ რომ კარიერის შემდეგ მწვრთნელობას მიხობთ ხელს? კი, რა თქმა უნდა, ხა ფეხბურთში დავიბადე, ასე რომ ვთქვათ, ბიძა ჩემიც ფეხბურთელი იყო, ფეხბურთში გავიზარდე და სულ ფეხბურთით ცხოვრობ და ვერ წარმომიდგენია ჩემი თავი ფეხბურთის გარეშე და რაღაც სხვა საქმიანობას ვერ წარმოვიდგენ და კი, თავიდანვე მინდოდა მწვრთნელობა და ეხლა ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ვიწყებ ყველაფერს. Levan, ეხლა კი ხარ გერმანიაში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ნაკრების თამაშსაც უყურებ და ადევნებ თვალს. Აი რა სიტყვი ეხლა, აი ბოლო თამაშები იყო ბოლო ესეთი ისა, რომ დაიწყო კარგად დაკრება, მერე ჩავარდა ხო და ბოლოში ისე იმედი მოგცა, რომ რაღაცა შეიძლება გაკეთდეს. Აი რა სიტყვი, შენაირი ბიჭები არიან, შენც იყავი მაგასაკში 17, 18, 19 წლის ბიჭები არიან ნაკრებში. Ai როგორ უყურებ მაგათ განვითარებას და საერთოდ პერსპექტივას ნაკრებში? Ნაკრებში თამაში რა თქმა უნდა ძალიან რთულია. 2 მაგი და 10 მაგი პასუხისმგებლობა, ძალიან დიდი წნეხის ქვეშ თამაშობ და რაც სულ ყოველთვის გვაკლდა ჩემი აზრით ხა, ჩემ წინა თაობას, ჩემ თაობას და ჩემ შემდეგ თაობას გვიჭირს ძალიან გადამწყვეტი თამაშის მოგება, ასე რომ ვთქვათ, როცა წნეხის ქვეშ არის გუნდი, როცა უკვე ჯგუფიდან გასვლაზეა თამაში, ან რამის მოგებაზე, ან აი ახალი დაწყებულია სატურნირო ციკლი და აი ეს წნეხის ქვეშ თამაში გვიჭირს. Როგორც კი აი წნეხი მოხსნილია სატურნირო მდგომარეობას, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, აი დაკვირვებული ვარ სულ კარგად თამაშობ და ანუ ფსიქოლოგიური მომენტი ძახი. Კი, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური მომენტია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს არ ვართ მიჩვეული წნეხის ქვეშ თამაში, ჩემპიონატი არ არის ისეთი დაძაბული. Ჩვენი ფეხბურთელებიც ახლა არ თამაშობენ წამყვან ევროპულ კლუბებში, ჩემპიონთა ლიგაზე არ თამაშობენ. Როცა ესეთი მომენტი დგება, როცა წნეხის ქვეშ არის ფეხბურთელი, იქ უნდა წარმოაჩინოს რა შეუძლია მას და ეს არის ძალიან რთული ფსიქოლოგიური მომენტია, რა თქმა უნდა, თორე ხა ნიჭიერი ფეხბურთელები რო ყავს მაგაზე ორი აზრი არ არსებობს. Პერსპექტივას ხედავ? Პერსპექტივას სუ არის და სუ იქნება საქართველოში, მაგრამ პერსპექტიული იმდენი არის, რომ რავი, რა გითხრა, მთავარია ამას როგორც გავაგრძელებ და როგორ განვითარდებით, ხო რა, დიდი სამუშაოა ჩასადები, ჩემი აზრით, ფსიქოლოგიური კუთხით პირველ რიგში. Მწვრთნელს ძალიან ბევრი აქვს სამუშაო და ჩემი აზრით ახლა ამ ფორმატში ახლა ეს ერთა ლიგის ფორმატში წარმოუდგენელი არ არის ახლა რომ წარმატებას მიაღწიო, იმიტომ რომ თითქმის ჩვენი დონის გუნდები თამაშობენ და კი გავედით ფინალში, უბრალოდ აი ფინალში დავმარცხდით და ჩემი აზრით შესაძლებელია რომ მან წარმატებას მივაღწიოთ. ლევან, აი Შენ რო დაიწყე თამაში ძალიან დიდი პერსპექტივა ქონდა და ძალიან მაყურებელი და გულშემატკივარი ელოდებოდა შენგან ძალიან დიდ წარმატებას. Აი შენი საზრით ძირითადად რამ შეგიშალა რომ შენ ისე არ გაიბწყინე აი ტრავმებმა რა აი რა არის ძირითადი შენი როგორც პერსპექტიული ძალიან ბევრია და ძალიან ბევრი ნიჭიერი მინახია მაგრამ მარტო ეს არკმარა იქ ბევრი რამე თამაშობს თავის როლს პირველში რაც ახლა ქართულ ფეხბურთელებს გვაკლია ევროპაში რომ მოვდივართ გვიჭირს ძალიან ფიზიკურად დისციპლინა ტაქტიკურად ძალიან შორს არიან აქ უკვე წასულები ჩვენ ძალიან ჩამორჩებით ამ კომპონენტში და ჩემი აზრით იმიტომ პრობლემები აი ახლა ბოლო პერიოდშიც წამყვან ჩემპიონატში არავინ აღარ თამაშობს როგორც ადრე იყო მაგრამ აი უკვე რანგით მეორე ხა წამყვან ჩემპიონატებში როგორც არის უნგრეთი, ჰოლანდია, ესპანეთის მეორე ლიგა, იქაც რო ჩამოდიან ქართველი ფეხბურთელები, უკვე სეზონს რო იწყებენ, სეზონის განმავლობაში იმდენი ტრავმები აქვს და ისეთი მძიმე ტრავმები აქვს, რომ დაახსოვს მათ კარიერას და აი ეს არის რომ დახი არასწორ მომზადებას აქ ბავშვობიდან რაღაცა მერე ეთყობა, ხო ალბათ? Marto are story momza de vaha, are concurenția dabali, da, es rasa twiza hitznehia dabali, concurenția dabali, marto, bausta pe burci, nembol marto Dinamo Aris, Saburtalo tu arustevida, locomotivi. Nu danar cenebi, ai araris, is daturto rasa ceha mea bucure, uciut meci, uțhrameci, oveli meure tamashi, Schalkes uțhrameci, Dortmundis uțhrameci, etamașeba an. Ai ძალიან დიდი კონკურენციაა და ყოველ კვირა ფეხბურთელები ბოლომდე იხარჯებიან და ესე იზდებიან რა. Ხდები რასაც ვამბობ და ჩვენთან ამ წნეხის ქვეშ არ იზრდება ფეხბურთელი, არც კონკურენცია აქვს. იქ თითო თაობაში 2-3 საუკეთესო ფეხბურთელია. ნაკრებში 17-19-შიც გამორჩეული, 1-2 ფეხბურთელი ყავს და აი საუკეთესოებში საუკეთესო თუ არ ახარ ევროპაში ძნელია რა. Დაიმკვიდრო შენი ადგილი სტაბილურად თორე აი ხა როგორც მე ჩამოვედი 6 თვეები თამაშე მე ისე ტრავმა მქონა მე 6 თვეები თამაშე ეს აქ არაფერს არ ნიშნავს აქ უნდა ითამაშო სტაბილურად 2-3 წელი სეზონი რომ შემდეგ უკვე ისეთ გუნდებში მოხვდე წამყვან გუნდებში როგორც დორტმუნდია ბაიერნია და ასე პრინციპში ისეთ გუნდში იყავი ხა მეც იქაც თავი ბევრი ვერცინატრებს დიდი ხანი უნდა გაძლო იმ წევალზე ხო ეგრე ხო არა მიხვდი და მერე გაჩერდე ხო იქაც ხო ლევან აი თქვენ რომ მიდიოდით ჩალკეში და მიდიოდით გერმანიაში სათამაშოთ აი ამ დროს ახალგაზრდა ფეხბურთელი რას ფიქრობს რომ მიდის იმ გაწყობითი წარმატებას მიაღწევს და არ ფიქრობს და ვერ წარმოუდგენია ის რომ შეიძლება ეს ტრავმები დაემართოს და აი უკვე ვეღარ განავითაროს თავის კარიერა. Ამას უკვე მე გვიანაც ცნობიერებენ, ხო? ახალგაზრდა ფეხბურთელები. ორი განსხვავებული სამყაროა. აი მაკედან აქ რო ჩამოვედი, იმდენი რაღაცა ვნახე. აი საერთოდ სხვა მიდგომები, სხვა დატვირთვები. აი მოვხდი როგორ გითხათ, აი ბაღიდან რო ბავში გამოიყვანო და ბანკში შეუშვა სამუშაო. აი ეგეთი აი დაახლოებით ფიქრობ ხოლმე და ეგეთი გადასვლა ხდება რა და მერე ნიჭის ხარჯზე, სადაც შეიძლება ნიჭის ხარჯზე გაიტან თავს და შემდეგ უკვე ეწყება ის პრობლემები, ფსიქოლოგიური წნეხი, დაღლა, არამომზადება ფიზიკური ტრავმები და ასე შემდეგ. Აი ინდონეზია რაღაც პერიოდი, ასე რომ ვთქვათ, გაკაჩავ და შემდეგ უკვე ქვემოთ მოდიხარ. Ლევან, და აი იმდენი საინტერესო რამე თქვით, აი ამ ქართულ და ევროპულ ფეხბურთის შედარების მხრივ რომ მე მგონი აი თქვენგან ყველაზე საინტერესო იქნება რჩევა დღევანდელ ახალგაზრდა ფეხბურთელების მისამართით. Მეც ახლა ბოლო პერიოდი რო თამაშობ საქართველოში ვცდილობდი რომ ახალგაზრდებისთვის ბევრი რჩევა მიმეცა და აი რასაც უყურებ ბოლო პერიოდში აი სადაც ვიყავი ჩამოსული საბურთალოში თამაშობდი ახალგაზრდების მიმართ არის აი ისეთი დამოკიდებულება რა ცოტა ზერელემ მიდგომა მე ჩემი ადგილი ისედაც გარანტირებული მაქვს აი ნიჭიერი ვარ და მაინც თამაშობ რა მე ანუ ვარჯიზე ამჭirdება ბოლომდე დავიხარჯო ყოველ დღე ამჭirdება ბოლომდე დავიხარჯო იქ ცალკე ვირბინო ჩემ მინუსებზე ვიმუშაო პუნქტის დეფიციტი გავაუნჯობესო ნუ ის სხვა საქმეა რომ მაგასაც არავინ არ ეონება რა გასაუნჯობესებები ფეხბურთელს სადა აქ მინუსი სადა აქ პლუსი მაგრამ აი თავისითაც ვერ ხვდებიან ახალგაზრდები აი რაზე შეიძლება ვიმუშაო ვარჯიშის შემდეგ დავრჩე იქ ფიტნეს სტუდიოში წავიდე კუნთის მასა მოვიმატო ორჯერ ადები ვარჯავ იქ გაწელვები იქ 1000 რაღაცა არის ხო 1000 რაღაც უბრალოდ ჩვენი არ არის რა ეს სისტემა არ გვაქვს გაწყობილი ხო ეს ახალგაზრდა ფეხბურთელმა ვისგან უნდა აიღოს მაგალითი ხო იქ წურწნელისგან და ასე რომ ვთქვათ ხანში შესული ფეხბურთელისგან რომელიც უკვე ჩამოყალიბებული პროფესიონალია და ვერ ვიძლევით იმ მაგალითს ამიტომ ვამბობ რომ საჭირო არის მაღალი დონის ლეგიონერები რომ ჩამოიყვანო ამ წამყვან გუნდებში რომ იმის ხარდამხარ გაიზარდოს ის ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელი და უნდა ისწავლოს ყოველდღიური ცხოვრება არა მარტო საფეხბურთო თორემ აი ეს არის მე მოდიან აქეთ 6 თვე ქაჩავენ ნიჭის ხარჯზე და მე ტრანვა მე დისციპლინა არ არის მე იქ რა ვიცი რამდენი რაღაცა წაგვიკითხავს ხო ეს ლევან ეს ქართული მენტალიტეტის ბრალი სხვა რომელიც არ გამოსწორდება არასდროს თქვენი აზრით ქართული მენტალიტეტის ბრალი არის კი რაღაც დონით, მაგრამ რას ვქვი არ გამოსულ ყველამ თავის თავს უნდა დააძალოს, თუ გინდა, თუ მინდა მე დიდი ფეხბურთის თამაში, მე ხო უნდა ვიცოდე რა დონეზე მინდა მივიდე, სად მინდა გავჩერდე. ზოგი არის იშოვის ცოტა ფულს, ევროპას ნახავს, რამდენიმე თამაშს ჩაატარებს და იმის ამოცანა ამოწურულია, იმას მეტი არ უნდა დაკმაყოფილდა ის, აღარ აქვს წურვილი, ხო? ნუ არიან ფეხბურთელები, აღარ რო შეხედავ რონალდოს, ხო, ადამიანი ყოველკვირა გამოდის და გოლის გატანა ისე უხარია, როგორც პირველი გოლი გააქვს, ხო? არიან ადამიანები, ვინც მალე კმაყოფილდება, არიან ფეხბურთელები, ვინც ვერ კმაყოფილდება. უბრალოდ ის არის, რომ საქართველოში დიდი კონკურენცია არ გვაქვს. სულ ეხლა თითოთაობიდან მოდის 3-4 ძლიერი ფეხბურთელი, ხო? აქ გერმანიაში რო უყურებ, ეხლა თითოთაობიდან მოდის 100-200 ძლიერი ფეხბურთელი. იმ 100-200-ში ის ძლიერები რჩებიან ვისაც მეტი და მეტი უნდა ხო ხდები და ჩვენთან 4-3 არის სულ და შეიძლება 4-3-დან ვიღაცა რაღაცას დაკმაყოფილდეს, ვიღაცას ტრავმა მოუვიდეს. და всё, მორჩა, აღარა ვართ მეტი, ხო? და ეს არის და ეს ჩემი აზრით, რაც ეხა დიდი პრობლემის წინაშე სადაც გავართ რა. ლევან, მოდი, თქვენს ახალ პროფესიას დაუბრუნდეთ მწვრთნელობა თქვენ თვითონ იურდინგენის მთავარი მწვრთნელის ასისტენტი ხართ. ეს ის იურდინგენია, რომელიც თავის დროზე 80-იან წლებში უეფა-ს თასის ფინალში იყო, ბაიერი იურდინგენი, ხო? ეს გუნდია. რამდენად კმაყოფილდებიან, აი დღევანდელი მეოთხე ლიგაში თამაშით, როცა ერთ დროს იყო. აი, აგიხსნით ეხა აქ რა სიტუაციაცაა, ეხა მეოთხე ლიგა, აქ ცოტა ესეთი საქართველოსშიც ეხა ისე მეოთხე ლიგა, ცოტა ყურს ისე ხდება, რომ აუ მეოთხე ლიგა, ხო რა. ეს მეოთხე ლიგა არის ეხა ბაზა, რომელიც მეოთხე ლიგიდან გადადიან უკვე პროფესიონალურ ფეხბურთში. მესამე ლიგა უკვე პროფესიონალური. აი, მაგალითისთვის მოგიყვანთ, მეოთხე ლიგის გადამსვლელი გუნდები ერთმანეთს რო ეთამაშებიან, დასწრება არის 15-20,000 ადამიანი. მაგალითისთვის რო წარმოგიდგენთ ჩვენ თამაშზე მაგალითისთვის რო გითხრა 2-დან 3000-მდეა დასწრება. ესეც ჩვენ სახლის თამაშებს სახში ვერ თამაშობთ, სხვაგან თამაშობთ, იმიტომ რომ სტადიონს რემონტი უტარდება, სახში რო გადავალთ, სადღაც 5-6000 მაყურებელს ელოდებიან. და აი ეს 19-20 წლის ფეხბურთელები სანამ ამ პროფესიულ ნაბიჯს გააკეთებენ, ამ წნეხის ქვეშ თამაშობენ ყოველ კვირის ბოლოს. ხდები რას გეუბნები? კონკურენციაში არიან, ანუ. ხო, რა თქმა უნდა, კონცენტრაცია იქ კონკურენცია, რავი, აი ყველაფერი ერთად არის რა და აი მეოთხე ლიგა ცოტა ისე ხდება ყურში ადამიანს, მაგრამ აი ძალიან დიდი კონკურენცია, როგორც გითხარით, აი გადამსვლელი გუნდები ეხა არიან როთვაის ესენი, როთვაის ობერჰაუზენი, რომელსაც დასწრება 12-15,000-ი აქვს. აი წარმოიდგინეთ ხო მეოთხე ლიგაში რა. აი არაფრით არ ჩამოვარდება ჩვენ ეროვნულ ლიგას თუ რაღაც კომპონენტებში არ ჯობილის. Ai roți armoidgi notra radonezi ari se ha canvitarele. Pro licenția roi, ai rogori sapehurebe Germania. Germania șit, șit cum se găsește sapehurebe arat ciuntan, magram neut stilul pro ciuntan gavia ro licențireba. Cemti suproes asetuat uprostrapat mochteba da, imitor o ac exadzandi di concurenția da, soda droșiți eleba. და მე მინდა რომ ჩვენთან გავიარო, მაგრამ რამდენად მოხდება ეს, არ ვიცი, არ ვცდილობ ყველანაირად რომ თითქოს ჩვენაირი სისტემა არის და ეს ხო UEFA კატეგორია ყველა და თითქოს ერთი და იგივეა. გიორგი, თქვენი აზრით რა პერსპექტივები აქვს წვრთნელობაში ლევანს? ლევანის ეხლა თვითონ მე ყოველთვის ვიძახდი, ვერ წარმოვიდგენია ხოლმე რომ აი მეკარე როგორ უნდა იყოს, თქვათ, მწვრთნელი, ჩემთვის ფიქრობდი ხოლმე რა, ან თქვათ მცველი სიტყვაზე ვიძახი რა, განაპირა მცველი როგორ უნდა იყოს მცველი, სულ ჩემთვის ასოცირდებოდა მცველი ან ნახევარმცველი, გამთამაშებელი, ვთქვათ, შემქმნელი, თავდამსხმელი და რაღაცა ესეთ ჩემთვის ესეთი წარმოდგენა მქონდა და ლევანი ხა ყველა გვახსოვს ლევანის ფეგმურთი თვითონ როგორ გემოვნებით არ ამგონია ადამიანი რომ ლევანის თამაში თვითონ სტილი თამაშის გემოვნებაში არ დებოდეს ვისაც ფეგმურთი უყვარს რა და მე ალბათ ვფიქრობ რომ თვითონ იმ გემოვნებიდან გამომდინარე რასაც თვითონ თამაშობდა და თუ ეს გადაიტანა იმ ფეგმურთელებამდე მიიტანა და ну ეხა ნიჭიერი ეგეთი შვიათია მაგრამ თუ მიიტანა ის ხედვა ის ოდნა თვითონ ფეგბურთს როგორ უყურებს და თვითონ ეს ფსიქოლოგიურად მიდგომა ფეგბურთელებთან როგორ გამოუვა და ბევრი კომპონენტია სამწვრილო იმაში დამეთანხმებით ბატონობა აი ეს როგორ გამოუვა მეტი ურთიერთობები უფრო ფეგბურთელებთან აი იმის მიხედვით უფრო თორე თვითონ ფეგბურთის ხედვით და თამაშით და როგორც თვითონ თამაშობდა მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი მწვრთნელი უნდა გამოვიდეს ლევან გადმოცემის უნარი აქვს რაც თავარია ზოგს არც ესეც დანიშნულოვანია დიდი ფეხბურთელი აქვს მაგრამ გადმოცემის უნარიც არ აქვს რა ლევან მე მგონი ბევრი კომპლიმენტი მიიღეთ და დიდი მადლობა შენ ბევრი ავანსები ყველაფერი თან წავიღო და გადავიტანო მოედანზე ძალიან დიდი მადლობა ეს იყო ჩართვა გერმანიიდან ლევან ყენია საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელი ამჟამად უკვე გერმანული კლუბის იურდინგენის მთავარი მწვრთნელის ასისტენტი იყო ჩვენი სტუმარი